9 მაისი ევროპის დღე. დღე, როდესაც 1950 წელს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა ევროპის ფუძემდებელი დეკლარაცია წარადგინა წელს საქართველოში ევროკავშირის წარმომადგელობის მიერ 4 მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმის შექმნით აღინიშნება. ამბიციური პროექტი რეჟისორ გიორგი ქველაძესთან თანამშრომლობით ხორციელდება. დოკუმენტური ფილმის საქართველოს 4 რეგიონიდან 4 სხვადასხვა ისტორიას მოგვითხრობს და ქართველებისა და ევროპელების საერთო ხედვას, სულს, ღირებულებებს და მიზნებს ასახავს. ევროპის დღე ჩვენთვის განსაკუთრებულია. ეს არის ევროკავშირის ისტორიისა და ჩვენი ღირებულებების აღნიშვნა. საიდან მოვდივართ და რას ვუჭერთ მხარს? მრავალფეროვნება, შემწყნარებლობა და ადამიანის უფლებები ამ ღირებულებებს წარმოაჩენს კახეთში, სოფელ უდაბნოში განვითარებული ისტორია. ფილმში აღმოაჩენთ, თუ როგორ ახერხებენ სხვადასხვა წარმომავლობის, რელიგიის და კულტურის მქონე ადამიანები საერთო მიზნის გარშემო გაერთიანებას და მშვიდობიანად თანაცხოვრებას. სულ სხვა თემაზე, თავისუფლებისკენ სწრაფვაზე გვიყვებიან რაჭიდან, სადაც ფილმის მთავარი გმირი საბჭოთა დროიდან მოყოლებული რადიოებს აგროვებს, სხვადასხვა სიგნალს პოულობს და ამ გზით საქართველოს პატარა სოფლიდან კავშირს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ამყარებს. მესამე ისტორია გურიის რეგიონში, ქალაქ ლანჩხუთში არსებულ ქალთა საფეხბურთო კლუბს უკავშირდება. გუნდის წევრებმა საერთო წარმატების მიღწევის მიზნით სტერეოტიპების მსხვრევად შეძლეს და ევროპის ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზეც გადავიდნენ. ემოციურია მეოთხე ისტორიაც, რომელიც ქართველ აქტივისტ აკაკისა და 2 წლის წინ პორტუგალიიდან საქართველოში ქუთაისში საცხოვრებლად გადმოსულ ლეონორზე გვიყვება, რომელმაც ქართული ენა ისწავლა, ნაციონალურ ცეკვებსაც მარტივად აუღო ალღო და აქ შეძენილ მეგობრებთან ერთად გარემოს დაცვის მიზნით სამოქალაქო აქტივისტიც გახდა. ევროპის დღე მნიშვნელოვანი თარიღია განსაკუთრებით ჩვენთვის, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობისთვის. ფიქრი იმაზე, თუ რა უნდა გაგვეკეთებინა 2022 წელს, ნახევარ წელზე მეტი ხნის წინ დავიწყეთ. მთავარ თემად გვინდოდა შეგვერჩია ევროკავშირისა და საქართველოს საერთო ღირებულებები და შემოქმედებითი მიდგომით შეგვექმნა ისეთი პროდუქტი, რომელიც იმუშავებს როგორც პანდემიის პირობებში, ისე უფრო თავისუფალ გარემოშიც. ასე მივიღეთ ფილმი. გაგვიმართლა, რომ შევხვდით გიორგი ქველიძეს, ძალიან ნიჭიერ ახალგაზრდა რეჟისორს, რომელმაც გაიზიარა ჩვენი და საქართველოს მოსახლეობის ხედვა და ღირებულებები. ჩვენ სამიზნე რეგიონებს წარმოადგენს კახეთი, გურია, იმერეთი და რაჭა ლეჩხუმი. ეს ის 4 სამიზნე რეგიონია, სადაც ევროკავშირი თავის პროექტებს ახორციელებს. ძალიან საინტერესო იყო რეჟისორთან ერთად ამ 4 ფილმზე მუშაობა, რომლებიც ევროკავშირისა და საქართველოს საერთო ღირებულებების შესახებ მოგვითხრობს. ეს პროექტი მოიცავს 4 მოკლე დოკუმენტურ ფილმს, რომელიც გაერთიანებული იქნება ერთლიან ფილმად. ამ ფილმის მთავარი მესიჯი არის, რომ საქართველო და ქართველი ხალხი დგას იმ ღირებულებებზე, რომელთაც აერთიანებს ევროპა. ამ ფილმით ჩვენ ვეცადეთ წარმოგვეჩინა ჩვენი პერსონაჟებიდან გამომდინარე ეს ღირებულებები, რომლებიც არის ადამიანის უფლებები, თავისუფლება და დემოკრატია. ეს პროექტი ეძღვნება ევროპის დღეს, თითქმის მოუჩით მუშაობას, მონტაჟის ბოლო შტრიხები არის დარჩენილი. ყველა ერთად ნახოთ შედეგს 9 მაისს. სპეციალურად 2022 წლის ევროპის დღისთვის შექმნილი დოკუმენტური ფილმის ციფრული პრემიერა 9 მაისს 21 საათზე გაიმართება.